მოგესალმებით მეგობრებო. მოგესალმებით. ეს სტუმრად გვყავს ანეტა ტაკიძე. ტრადიციულად შეგახსენებთ, რომ ეს არის მშობლის სკივრის მიერ ორგანიზებული ლაივი. მშობლის სკივრი არის მაგ ჯორჯიას მიერ შექმნილი პლატფორმა, რომლის საშუალებითაც ჩვენ ვეხმარებით ერთ მშობლებს უფრო მეტი ინფორმაციის მიღებაში. და ასევე რა თქმა უნდა გვაქვს საუბრები თვითონ შიშიმა ადამიანებთან მათთვის რელევანტურ ჩვენთვის რელევანტურ საკითხებზე. დღეს ასე ვისაუბრებთ ანეტასთან. ანეტა, გამარჯობა კიდევ ერთხელ, ძალიან მიხარია რომ დღეს ჩვენთან ხარ. და მე მგონია რომ ძალიან საინტერესო ლაივი გამოგვიო. მეც მგონია რომ საინტერესო ჩავლის ყველაფერი. ანეტა, პირველ რიგში რო გაგაცნო შენი თავი, შენი ინტერესების შესახებ მოგვიყვე, რამდენი წლის ხარ და ასე შემდეგ. მე ვარ ანეტა ტაკიძე, ბათუმიდან ვარ 15 წლის და ასე ვთქვათ ვარ პარამოფარეკავე. ვარ ასევე მოსწავლე და სხვა კიდე შეიძლება ბევრი რამ ითქვას. კიდევ რა შეიძლება ითქვას? ვარ შვილი, ვარ და ვარ მეგობარი. გასაგებია. მაშინ ფარიკაობის შესახებ გითხავ კონკრეტულად. როგორ დაინტერესდი საერთოდ ამ სფეროთი და რამ გაგიღრმავა ეს ინტერესი, მაგაზეც რომ მოგვიყვე ცოტა. 2020 წელს ვიყავი ბანაკში, სადაც იყო შუქი მოვიდას ერთ-ერთი ჟურნალისტი, ელენე ბერაძე, რომელმაც მსმენელს რო აუხსნა შუქი მოვიდას შესახებ თუ შეიძლება. შუქი მოვიდა არის პროგრამა, რომელიც ითვალისწინებს და ეხება შიშემოპირების ისტორიებს. შიშემოპირებისგან იღებენ სხვადასხვა ინტერვიუს და მათ შესახებ ხალხს აცნობენ თუ როგორ ცხოვრობენ ისინი და რას აპირებენ მომავალში. როგორც ყველა ასევე მეც მივეცი ინტერვიუ და ამ შუქი მოვიდას ჟურნალისტმა გადაწყვიტა, რომ მე და ცნობილი მოფარიკავე ირმა ხეცურიანი ერთმანეთს უნდა შევხვედრილიყავით და თან პატარა მოკლე მონტაჟიან ფილმს სიუჟეტს გადავიღებდით. და მე ეს გადავიღეთ, ელენე იყო ჩემთან ბათუმში, გადავიღეთ აქ, მე თბილისში წავედით, შევხვდით ირმას და ირმამ უფრო მითხრა, რომ შეგიძლიაო დაკავდეო ამ სპორტითო, თუ გაინტერესებსო და თუ მოგწონსო ახლა ერთ შეხედვითო და მეც დამაინტერესა, ახლა იარაღები დამაჭერინა პირველად როცა ვნახე და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვისაც და თან რაღაცა ახალი გამოწვევასავით იყო და მაინტერესებდა. ამიტომ დავკავდი ფარიკაობით ბათუმში და ასე დავიწყე. კი ბატონო. რო გადავაბათ ეს თემა ეწლით მოსარგებლეობას. როგორი იყო შემდგომი პერიოდი, ან ცოტა მოგვიყვე შესაძლებლობაზე თვითონ და ფარიკაობა რამდენად დაგეხმარა ამ ყოველფრის გადალახვაში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ვარ დაახლოებით 4 წელია და ამ 4 წლის განმავლობაში პირველი წელი იყო ძალიან ფუჭი. არაფერში არ გამომადგა და მეორე წლიდან როცა უკვე დავიწყე ამ ფარიკაობით დაკავება, ამან უფრო დამეხმარა, რომ ჩემი თავი რაღაცაში მეპოვა და რაღაცით უფრო განვითარებული ყოფილიყავი და მიმეღწია რაღაც მწვერვალებზე, რომლებსაც მარტივად და ხელმისაწვდომად გადავლახავ. კი ბატონო. ესე იგი, რო შევაჯამოთ, ფარიკაობა იყო რამაც გაგიმარტივა, ასე ვთქვათ, შეგუება ხო ახალ მდგომარეობასთან. კი ბატონო. ვიცი რომ შეიძლება რთული იყოს ამაზე ლაპარაკი რა, მაგრამ რადგან მითხარი რომ ჩემი ძლიანების მიერ კითხვა დაგისვა, ცოტა რომ ვილაპარაკოთ მაგ ყველაფერზე, რას გულისხმობ, რომ ფუჭი იყო, ანუ როგორი იყო საერთოდ ეგ პერიოდი და როგორ მოახერხე მაგ ყველაფერთან შეგუება, იმიტომ რომ ძალიან პატარა ხარ და ამის პარალელურად ვამჩნევ, რომ საკმაოდ ძლიერი ნაბიჯები გაქვს გადადგმული შეგუების პროცესში. მე 19 წლის ვარ და მახსოვს შენი ტოლი რო ვიყავი, ბევრად მიჭირდა ეგ ყველაფერი, ბევრად რთული იყო ჩემთვის, ასე მგონია. შეგუება.
ცოტა რო გველაპარაკო მაგ ყველაფერზე თუ შეიძლება. როგორც ყველასთვის, ჩემთვისაც ეს პირველი ეტაპები რთული იყო, აი ეტლთან შეგუება და იმ სიტუაციასთან შეგუება, რომ შეიძლება ვეღარ გავიარო და ამ საკითხთან დაკავშირებით ბევრი რამ მაქვს ნალაპარაკები, მაგრამ მაინც გამეორდები და ვიტყვი, რა თქმა უნდა. ხო, რთული იყო თავიდან ის, რომ ხალხი სულ შენ გაკვირდება, სულ ეცოდები და სულ რაღაცნაირად ისე გიყურებენ თითქოს არ შეგიძლია არაფერი რო გააკეთო და მათი მოვალეობაა რომ უბრალოდ შეგიცოდონ და არ იყონ ასე ვთქვათ რეალურები შენს მიმართ. ეგ იყო პირველი ეტაპი ხალხის მხრიდან ეს პოზიტიური დისკრიმინაცია და სხვა ბევრი საკითხები რომლებიც ბევრ და მარტო მე არა სხვა შიშმპირებსაც ეხებათ არა მარტო ეგრეთ მოსარგებლეებს ნებისმიერ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირსაც ხალხი სტერეოტიპები ჩვენს ქვეყანაში ბევრია სამწუხაროდ და ხდება ისე რომ აი, როდესაც შეძენილი გაქვს ეს სიტუაცია და თავიდან არ იცი როგორ უნდა მოხდეს ეს ყველაფერი და ასე უცებ ხედავ ხალხის რეაქციას ამასთან დაკავშირებით, შენც დისკომფორტში გრძნობ თავს და არ ხარ ძალიან, ასე ვთქვათ, გახსნილი და გინდა რომ მარტო შენთვის იყო და არ გაატარო დრო ვიღაცა სხვასთან. და მე როგორ ხდება მაგ ყველაფერთან ადაპტაცია? მე ასე ვთქვათ, თავიდან დედაჩემი დამეხმარა, რომ უნდა გავსულიყავი გარეთ და როგორც ადრე ახლაც უნდა მქონდა ხალხთან კონტაქტი და არ უნდა ყოფილიყავი სულ სახლში და მარტო და უნდა შემეძინა ისევ ახალი მეგობრები, უნდა გამეტარებინა მათთან ერთად დრო და ყოფილიყავი ისეთი, როგორიც ადრე ვიყავი. ეს იყო დედაჩემის მხრიდან, თუმცა სხვა კიდე, აი, როცა უკვე გარეთ გავედი და ამ ყველაფერს შევეჩვიო და ხალხის აზრსაც, იმდენად აღარ ვაქცევდი ყურადღებას, მე უკვე სხვა შიშმპირებისგანაც გავიგერო, თურმე მათთანაც ასე ხდება და არა მარტო ჩემთან და მარტო არ ვარ და, სხვა ბევრი კიდე არის მსგავსი პრობლემები და ისინიც ლახავენ ამას და, ჩვეულებრივია ეს ყველაფერი. ანტა მე მაინტერესებს შენი ურთიერთობები რომლებიც იქამდე გქონდა სანამ ეტლით მოსარგებლე გახდებოდი რამენაირად თუ შეიცვალა იმის მერე რაც უკვე გახდი ჩემი ურთიერთობები ვიღაც კონკრეტულ პირებთან იმდენად არ შეცვლილა თუმცა რაღაც მხრივ შეიძლება შეიცვალოს იმიტომ რომ აი მაგალითად პირველ პერიოდში როცა შიშმპირი გავხდი და ეტლს ვეგუებოდი მაგ დროს ხშირად არ ვნახულობდი არც ერთ მეგობარს და არ მინდოდა ვინმესთან კონტაქტი და მაგ პერიოდში შეიძლება ითქვას რომ რაღაც დონის ურთიერთობა დაგვიქვეითდა და აღარ ვიყავით ისე ახლოს როგორც მანამდე თუმცა აი როცა უკვე შედარებით დამოუკიდებელი გავხდი ისევ გავაგრძელე მათთან ერთად ურთიერთობა და ახლაც ჩვეულებრივად მეგობრობთ კი ბატონო იცი რა მაინტერესებს როგორც შენ აღნიშნე საზოგადოების ადამიანების მხრიდან შეიძლება იყოს ხოლმე დამოკიდებულებები მაგალითად ციბრალულის განცდა ჩვენ მიმართ და კიდევ ბევრი სხვანაირი გრძნობა რა და ჩემ შემთხვევაში ყველაზე ხშირი რაც არის ხოლმე ეს არის რაღაც გარკვეული სახის დაძაბულობა იმის გამო რომ არ იციან როგორ მელაპარაკონ რა რომელი იქნება საკმარისად ისეთი პოლიტკორექტული ისე როგორ ილაპარაკონ რომ არ მაწყენინონ რა ხო და მაინტერესებს შენს მეგობრებთან თუ შეგიმჩნევია შენს ძველ მეგობრებთან ესეთი განცდა რო ქონდათ და თუ შეგიმჩნევია როგორ დაეხმარე მათ რომ რაღაცნაირად ეს ბარიერი აღარ არსებულიყო მე მგონი ანეტას ინტერნეტთან აქვს პრობლემა ანეტა ცუდად გვესმის შენი ხმა არის მის
არა არის მის ისევ. არც ახლა. აი ახლა შენი გამოსახულება გამოჩნდა. ისევ გაქრა. მეგობრებო, ბოდის გიხდით, ანეტა დიდი ალბათობით მალე შემოგვერდება. ანეტა გესმის ჩემი? ანეტა? უკაცრავად. არა უშავს, თავია ისევ ჩვენთან ხარ? აი ხო გახსოვს ბოლო. კი, მახსოვს. ნუ მეგობრებთან დაკავშირებით ასეთი შემთხვევა ხშირად არ მქონია, თუმცა იყო რაღაც პერიოდი, როდესაც ბევრი რამ არ იცოდნენ. ანუ ნუ ახლო მეგობრებმა, ვისთანაც კარგი ურთიერთობა მქონდა მანამდეც და ნუ შევინარჩუნე ამის შემდეგაც და აი ამ შეშმოპირებთან დაკავშირებით ბევრმა არც იცოდა სწორი ტერმინები თუ რომ ეტლის მოსარგებლეს ინვალიდი არ უნდა დაუზახო და მსგავსი სხვა სიტყვები, რომლებსაც ჩვენი ქვეყნის მხრიდან ძველი თაობის ადამიანები იყენებენ. და ნუ ამაში უფრო დავეხმარე მე, თორე პირადად ჩემთან რამე ისეთი არ უთქმიათ, რომ მე თავი არ მეგზნო კარგად ან რაღაცა და თუ რაღაცა ესეთი შემთხვევა იქნებოდა, ვცდილობდი რომ ამეხსნა, რომ ნუ არა ეგრე სწორი და მე არ მწყენია შეიძლება, მაგრამ სხვას ვიღაცა შეიძლება ძალიან ეწყინოს და რაღაცა პრობლემა შეუქმნას შენმა ერთმა ნათქვამად. კი ბატონო. ანტა როგორც წესი, ჩემი რესპონდენტები ამ ლაივის ფარგლებში არიან ხოლმე თბილისში მცხოვრები ადამიანები და შენ რადგან ბათუმიდან ხარ, ძალიან საინტერესოა ჩვენთვის შენი გამოცდილება და როგორ გითხრა ქალაქში რამდენად არის მარტივი სიარული ეტლით ან ინსტიტუციურ დონეზე, როგორ არის მოგვარებული სკოლაში, მაგალითად, საჯარო სივრცეებში რამდენად მარტივია მისვლა და ასე შემდეგ. ადაპტირებასთან დაკავშირებით ვიტყვი, რომ მეტნაკლებად ადაპტირებულია ბათუმი, მაგრამ არის რაღაცები, რაც დარღვეულია ხალხის მიმართ და აი მაგალითად ტროტუარზე რომ მანქანებს აჩერებენ და არ არის ისეთი გასავალი ადგილი, რომ ეტლით მოსარგებლემ გაიაროს. ან თუნდაც უსინათლოებისათვის, აი მათთვის განკუთვნილი გზეც ხშირად გასაყიდ საქონელს აწყობენ და ეგეც არ არის მოსაწყონი, მიუხედავად იმისა, რომ მე დიდ პრობლემას არ მიქმნის, მაინც არის ქალაქში ეს რაღაცეები, რაც ხალხმა არ იცის და ვერ ხვდება, რომ რაღაცას არასწორად აკეთებს. აი კიდევ ავტობუსები ყველა ადაპტირებული გვაქვს, რაც ბათუმშია, მაგრამ მძღოლებმა არ იციან თუ როგორ უნდა მოექცენ შეშმოპირს. აი ნუ ავტობუსს ხო აქვს პანდუსი და როდესაც ეტლით მოსარგებლეს დაინახავენ, გონიათ რომ ეს პანდუსი თვითონ ეტლით მოსარგებლემ უნდა გადმოაღოს და თავისით უნდა ავიდეს. თბილისში ეს ვერანაირად ვერ მოხერხდება. მე მახსოვს რომ ბათუმში როცა ვიყავი, ავტობუსით ვიმგზავრე მეც რაღაც ტერიტორია გავიარე მოკლედ ავტობუსით და მძღოლს მე თვითონ მითხარი რომ გაიღო ჩემთვის ეს პანდუსი. ანუ საერთოდ ვერც კი მოასწრო რომ ეთქვა თუნდაც ის რომ აი გააღე შენ თვითონ და მაგდაგვარი მე თვითონ ვუთხარი და მე მგონი ჯობია რომ ჩვენ თვითონ ვუთხრათ ხოლმე არა? კი, მაგრამ ზოგიერთი არც გადმოდის ავტობუსიდან და ნუ შიგნით არის თვითონ და ხო უნდა გადმოვიდეს და უნდა დაგეხმაროს ასულაში, რომ და კიდევ ხარი გადმოდით ხო?
ხო, მაგრამ ახლა მე სანამ მის კარებთან მივალ, მე ვეტყვი რომ ჩამოდი დამეხმარე და მე ის აი, აგერ ჩემი გამოცდილებიდან გეტყვი რა, იმიტომ რომ აქ თბილისში, სადაც მე ვცხოვრობ, ძირითადად ავტობუსით გადავადგილდები და თუ მაგალითად ჩემგან შორს არის და მე ვერ მივდივარ ესე რა, ან მე ზარებად უნდას. ეტლით მისვლა, ვინმეს რა, ვინც დგას უბრალოდ ჩემთან ერთად გაჩერებას, ვეტყვი რომ იქნებ უთხრათ რომ პანდუსი გამეხსნას რა. ეგეთი რაღაცეები სინამდვილეში ძალიან მარტივად მოხერხებადია, უარს არავინ არ გვეტყვის შენ. ეგ კი და კიდევ აი შეგნით შეშემოპირებისთვის განკუთვნილი კონკრეტულად ეტილით მოსარგებლებისთვის განკუთვნილი ადგილი რო არის, მათ ხშირად არის ხალხი დგება რა, კონკრეტულად მაგ ადგილას და ნუ მე იმათ უნდა უთხრა რომ გამოიწია მან უნდა გავჩერდე და მე ესენი რომ ვერ ხვდებიან სად წავიდნენ და რა ქნან და რო დგები ცოტა ისე ჩერდები ამ შენი ეტლით რომ ნუ ის შეიძლება დაამოხრუჭოს ავტობუსმა რომ ვაფშე გადაყირავდე და რაღაცა დაკემართოს. მე არ მქონია ეგეთი შემთხვევა, მაგრამ ნუ არც გამიგია რომ ვინმე ეგრე გაჩერებული იყოს და შემდეგ გადაყირავებული იყოს და რამე დაეზიანებინოს, მაგრამ აი ეს შემთხვევა მქონია რომ არ იწევიან იმ ადგილიდან და იქ უნდათ დგომა. უი მაგ დროს ცოტა ისე უნდა ელაპარაკო მაგ ხალხს. ხო, მაგ დროს კი. ეს რაღაც ანუ მე მგონია რომ ერთ-ერთი მთავარი იარაღი რაც ჩვენ გვაქვს ამ ყოველფრის ამ რაღაც პატარ-პატარა დისკომფორტების წინააღმდეგ არის ის რომ ჩვენ თვითონ ვიყოთ თავდაჯერებული ჩვენ ყავში და შესაბამისად ჰქონდეს იმის უნარი რომ მაგ დროს როდესაც ჩვენ უბრალოდ ჩვენს უფლებაზე ვლაპარაკობთ ჩვენ გვაქვს უფლება რომ იქ დავდგეთ ჩვენია და იმიტომ უბრალოდ ანუ მოვითხოვოთ რა რაც გვეკუთვნის ისედაც ხო და ეგ თავდაჯერებულობა გამომუშავებადია აბსოლუტურად შენს ასაკში მე ნამდვილად არ მქონდა მე გამომუშავდა ბევრად მე და სამომავლო გეგმებზეც მოგვიყევი ცოტა თუ აპირებ უნივერსიტეტში ჩაბარებას ან დამსგავს კი ჯერ ვაპირებ რომ სკოლა დავამთავრო რა თქმა უნდა და მე მინდა ფსიქოლოგიურზე ჩავაბარო ალბათ თბილისში ვისწავლი ჩემი კოლეგა იქნები ძალიან კარგი, ყოველთვის მიხარია ფსიქოლოგების გაცნობა. ალბათ თბილისში ვისწავლი, მაგრამ ნუ საზღვარგარეთად შეიძლება წასვლა. და აი ფარიკაობას რაც შეეხება, მინდა რომ ჯერჯერობით გავხდე მსოფლიო ჩემპიონი. და აი როცა უკვე თავდაჯერებული ვიქნები რომ მე მსოფლიო ჩემპიონი ვარ და არა მაგარ ვყოფილი ვარ. მერე გავხდები ევროპის ჩემპიონი და იმედი მაქვს რომ ნუ წარმატებას მივაღწევ ამ საკითხშიც. თუ პირიქით ჯერ ევროპის და მე მსოფლიოს. არა, ჯერ მსოფლიოს და მე ევროპის. ოკეი. იმიტომ რომ ნუ ევროპის ცოტა ისეთი დონეა რა, რომ როცა ყველა ისეთი კონკურენცია გააქვს, რომ თავსაც იძლიერებ იმით, რომ იქ უფრო ძლიერი ხალხი არის და ყველა ქვეყნიდან არ არიან. ოკეი. გასაგებია ბატონო. კარგი. წარმატებებს გისურვებ, ჩემი ასეთ გამოგევა ყველაფერი. თან აუცილებლად. თან ელინა მე შენზე ისეთებ მომიყვარო, ყველანი ძალიან კეთილ განწყობილები ვართ აქ. გავაგრძელოთ ანეტა საუბარი და მე მაინტერესებს შენ გამოცდილებიდან თუ არის შიშომი პირობასთან დაკავშირებული და კონკრეტულად ეტლით მოსარგებლებასთან დაკავშირებული ამ შემთხვევაში რა მე რაზეც ძალიან ხშირად არ ლაპარაკობენ ხოლმე თვითონ ეტლით მოსარგებლეები მაგალითად რა რაზეც საუბარი ან გვწვენია ან გვიჭირს ან უბრალოდ არ მოგწონს ამაზე ლაპარაკი ნუ ჩემს შემთხვევაში ესეთი რამე არ ყოფილა, მაგრამ შეიძლება იყოს ბევრი რამე. აი, ბევრს თავიდან აი მეც ეგრე მჭირდა აი ადაპტირებასთან დაკავშირებული პრობლემები, რაც აწუხებს, არ ამბობენ და ჩემთვის ფიქრობ, რომ საჭიროა რომ თქვას ხალხმა, რომ აი რაღაცა არ მოგწონთ და გინდათ რომ შეცვალოთ და ნუ უფლება აქვს ადამიანს რომ თავისუფალი აზრი გამოხატოს და ეს შესრულდება სავარაუდოდ დიდი ალბათობით და უნდა შესრულდეს კიდეც და აი ამ ადაპტირებასთან დაკავშირებით ვისაც ეს შეზღუდული შესაძლებლობა შეძენილი აქვს თავიდან არც იცის რომ ეს ასე არ უნდა იყოს და უნდა გაასწოროს რა და თუ ხალხი და ვაფშე არავინ არ ამოიღებს ამასთან დაკავშირებით ხმას
მაშინ ის ისევ დარჩება და ყველას ეგონება რომ ეს ასე უნდა იყოს. სინამდვილეში თუ რაღაც გაწუხებს ან რაღაცა პრობლემა გაქვს აუცილებლად უნდა თქვა. გეთანხმები აბსოლუტურად და შენ ძალიან საინტერესო ფოკუსი დასვი იმაზე რომ სანამ არ შეიძენს ადამიანი ამ შესაძლებლობას, იქამდე შეიძლება არც იცოდეს იმის შესახებ, რომ ადაპტირებული არ არის გარემო, ხო? ეს რეალურად იმაზე მიგვანიშნებს, რომ ჩვენ სახელმწიფოში რამდენად არ არის თურმე ცოდნა ცნობადობა ადამიანების და მათი საჭიროებების შესახებ. კი ბატონო. ხო, იმიტომ რომ მეც ჩემი მეგობრებისგანაც გამიგია, რომ მაგალითად სანამ უშუალოდ მე არ დამჭირდა თბილისში ჩამოსვლა, იქამდე არ აკვირდებოდნენ დაუშვათ სადმე პანდუსი თუ იყო, ან ადაპტირებული თუ იყო და ასე შემდეგ და რაც მე გადმოვედი, ან რაც ვაპირებდი უკვე გადმოსვლას. იმის მერე ვაკვირდებითო რა, ესეთი რაღაც ის იყო ამბავი. ხო და მე მგონია რომ ეს ინტერესი ძალიან კარგი იქნება თუ ეს ინტერესი და ცოდნა პრინციპში იარსებობს იმის და მიუხედავად ვინმე შენი ახლობელი ან ნაცნობი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არის თუ არა. მაგრამ ამისთვის მე მგონია რომ ცალკეული ადამიანების მონდომება საკმარისი არ არის. ანუ რაღაც ძალიან ისე გლობალურ დონეზე ჩვენს ქვეყანაში უშუალოდ უნდა მოხდეს. რომ ჩვენ შევძლოთ მე უკვე რაღაც უფრო ვრცელ იმებზე საუბარი რა, ვრცელ ცოდნაზე რასაც ვთქვი. კარგი, ანეტა. კიდევ რა მაინტერესებს? ხო, შენ თქვი რომ დედა დაგეხმარა პირველად ამ ყველაფერთან შეგუებაში. ძალიან დიდია რეალურად ოჯახის როლი იმაში, რამდენად კარგად უგრძნობთ თავს შიშიმოებასთან დაკავშირებით და მშობლისკივრიც პრინციპში სადაც ეხლა ჩვენ გვაქვს ლაივი, ზუსტად ამას ემსახურება, რომ როგორმე გააუმჯობესოს ეს ურთიერთობები მშობლებსა და შიშიმოების შვილებს შორის. ცოტა რომ მოგვიყვე აი ამაზე რა, ოჯახის მნიშვნელოვნებაზე. ნუ ოჯახს რა თქმა უნდა, აი თავდაპირველი და პირველი მნიშვნელობა ოჯახია, იმიტომ რომ ოჯახის მხრიდან გრძნობ პირველად თავს თუ რანაირი ხარ და როგორი შეგიძლია იყო და ნუ ჩემმა მშობლებმა ამაში დამეხმარეს, რომ გამერკვია ის, რომ მე ეს შეზღუდული შესაძლებლობა არ მიქმნის იმას პრობლემას, რომ რაღაცაში განვითარებული და დამოუკიდებელი გავხდე. აი მაგალითად თავიდან როცა არ მინდოდა გარეთ გასვლა და ნუ ხალხის რეაქცია როცა არ მომწონდა, დედაჩემს მაინც გავყავდი და ცდილობდა რომ უფრო ბედნიერად მიგრძნო თავი და უფრო ასე ვთქვათ არ ეგრძნობინებინა ის რომ რაღაცა ხალხი თუ ასე გიყურებს არ ნიშნავს იმას რომ ცუდად უნდა იყო და უნდა რომ ასე ვთქვათ ბედნიერი ყოფილიყავი ამასთან დაკავშირებით. და კონკრეტულად ოჯახში რაც შეეხება თავდაპირველად უნდა იყოს ურთიერთობა კარგი ურთიერთობა უნდა იყოს და ასე უნდა იყოს და მშობლების აი და ისმის ისე მე მგონი ისევ გაჭედა ინტერნეტმა. აბა ხო თქვი რამე? ნუ იმაზე ვსაუბრობდი რომ უნდა გქონდეთ ამ მშობელს და შვილს ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა და უნდა იყოს აზრთა გაგება, მათ უნდა ესმოდეს ერთმანეთის და აი თავდაპირველი რაც მშობლიდან და შვილიდან მოდის, მათი ასე ვთქვათ ბედნიერი და შეთანხმებული ურთიერთობაა. კი ბატონო, ცოტა რომ ვილაპარაკოთ მშობლების პერსპექტივაზეც რა. აი როდესაც მით უმეტეს შეძენილი როცა არის შეზღუდული შესაძლებლობა ეს რთულია როგორც ადამიანისთვის რომელსაც რა თქმა უნდა რომელიც შეიძენს ამ შეზღუდულ შესაძლებლობას, მაგრამ ასევე რთულია მშობლისთვის. მე მგონი ანეტას ისევ გაუჭედა ინტერნეტო. ანეტა გესმის ჩემი ხმა? ნუ აი მშობელთან დაკავშირებით როცა შეძენილია ეს მდგომარეობა, რა თქმა უნდა არა მარტო შეშმპირისთვის, არამედ მათი ახლობლებისთვისაც და მით უმეტეს მშობლისთვისაც ეს ყველაფერი რთულია და თავდაპირველად მათ უნდა შეეგუონ ამ ყველაფერს, რომ მეერე თავიანთ შვილებს თუ ნებისმიერ ვინმეს მისცენ იმის мотиваცია, რომ რაღაცა გააკეთონ.
აი მაგალითად დედაჩემსაც თავიდან გაუჭირდა იმპაქტთან შეგუება, რომ მე შეიძლება ასე უნდა გავაგრძელო ცხოვრება და უნდა ვიყო ეტლის მოსარგებლე. თუმცა მან მე ვთვლი რომ დედაჩემი ძლიერია და როცა ყველაფერში ანიტა, ბოლო კითხვასაც დაგისვამ, თავად თუ გაქვს კითხვა შიშმა ადამიანებთან? ნუ მე ისეთი რამე კითხვა ასე კონკრეტულად არა, მაგრამ ნუ შემიძლია რომ რაიმე ვუთხრას ჩვეულებრივად, რომ უნდა იყვნენ თავდაჯერებულები, უნდა ცდილობდნენ იმას, რომ რაღაცა გააკეთონ, უნდა დაისახონ მიზნები და უნდა გქონდეთ იმის мотиваცია, რომ თუ სხვამ შეეძლო და თუ სხვა შეუძლია, ეს მეც შემიძლია და ნუ მართლაც ყველაფერი შესაძლებელია და არაფერი არ არის შეუძლებელი. და მინდა რომ იყვნენ რაღაც ბედნიერები და გქონდეთ იმის ძალა და იმის мотиваცია, რომ ცხოვრებაში რაღაცას მიაღწევენ და მათაც შეუძლიათ, რომ ვიღაცას დაემსგავსონ და ყველაზე დიდი ის იქნება, რომ თავიანთი თავები იქნებიან და არა ვიღაც კონკრეტული. და ნუ იქნებიან ბედნიერები მათთვის და არა სხვისთვის. ძალიან დიდი მადლობა ანეტა, ძალიან გამიხარდა მართლა კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჩემი სტუმარი იყავი. მიხარია შენი გაცნობაც. ჩვენი კითხვები პრინციპში დღეს ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა ლეკუნა ჯაფოშვილს, რომელიც არის ჩვენი რესტორანის თარჯიმანი. დიდი მადლობა ჩვენს მსმენელებს და დაგემშვიდობებით შემდეგ 4 შაბათამდე. ნახვამდის.